საარტილერიო სწავლება ვაზიანის პოლიგონზე ინსტრუქტორ შემფასებელთა გადამზადების პროგრამის ფარგლებში გამართულ წვრთნებში D-30 ტიპის ქვემეხებიდან საბრძოლო სროლები განხორციელდა. 19 ოფიცერი პროგრამით გათვალისწინებულ წვრთნებს ორი კვირა გადიოდა. სწავლება ორეტაპიანი იყო. პირველი კვირის განმავლობაში ოფიცრებმა თეორიული მომზადება გაიარეს. წვრთნების მეორე ფაზაში კი პრაქტიკული საველე ამოცანები განხორციელდა. ქართველი არტილერისტები ამერიკელმა ინსტრუქტორებმა მოამზადეს. წვრთნები ხვალ დასრულდება, მონაწილე სამხედროები შესაბამის სერტიფიკატებს მიიღებენ. ვაზიანის პოლიგონზე გამართულ სროლებს დღეს გენერალური შტაბის უფროსი, გაერთიანებული შტაბის უფროსის მოადგილე, ბრიგადის გენერალი და სხვა მაღალი რანგის სამხედრო მოსამსახურეები დაესწრნენ. სწავლება ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ერთმა ჯგუფმა, რომელიც ამ ეტაპზე ჩამოყალიბდა, პირველი ნაბიჯი გადაიდგა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ამერიკელ ინსტრუქტორებთან ერთად ჩამოვაყალიბეთ ეს ერთი ბატარეის, ანუ ასეულის დონის ქვედანაყოფის შემოწმების ჯგუფი. შემდგომში ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, რომ უფრო გავზარდოთ ეს ჯგუფი, ანუ ბატალიონის დონეზე ავიდეთ, რომ შევამოწმოთ ბატალიონის დონე და ეს იქნება ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი ქართული შეიარაღებული ძალების არტილერიის განვითარების სფეროში.